მოდ ბრძანდითო და აიღეთ თქვენი საბუთებიო. მოვედი და არავინ არ ჩანს. მე 20 მიკრორაიონი გვინდა და ვერ ვნახეთ ვერავინ. ანუ შეკვირდნენ მოდით და საბუთები აიღეთ. როდის ზეგ? ხო საბუთები თქო, კონვერტები ვისი და ცარი მოცული. მე 20 მიკრორაიონიდან ვარ. ტელეფონით გამაფრთხილეს და არავინ არ არის. ანუ არავინ პასუხს არ გცემთ. ვერაფერი. რას მოგცემ ხო? რას მომწემდენ? აქ ნაკვეთის ამბავზე ვარ. ნაკვეთი დაგვიკარგე ზადრე და იმას შეგვიდნენ. მეტი არაფერი. საბუთები ახლა საბუთები კი არ არის, კონვერტები მოგცეს. უნდა მოეცათ. ზოგს აქვს, ზოგს არ აქვს. არაფერი არ მოგცეს, არაფერი ამეტა. ჯერჯერობით არაფერი.